Sagamam Shudabis Sesaris Kurier Exadza, Halambes Tamta Gaza Shuli Gagatsnut. Premier Ministry, Ertherti, Eurocomissaris Mkhridan Mukaras the Saubrops, Irakli Kobachidze Ganskhadebasak, Vaganepsadets Ambubsrom, Satalopon Saubrisas, Mastan Izomebichamo Toales Rats, Utshori Gavlinis Gamchuralobis Kanos, the President's Vetos, Dadzlevas, Shesadzlo Mokos. Ambubsrom, Am Kontekstchima, Slovakia's Premier Ministry, Robert Pico Uxanes. Rodesats shantazhis kontekstshi axsanebs Slovakia's Premier, romelzets ramdenime dghes cin terroristuli tavdesma gakhortselda es chventvis ukidurasats chemashprotabelia tsers Irakli Kobachidze. საზოგადოება აკვირდება გამჭვირვალობის შესახებ კანონის გარშემო განვითარებულ მოვლენებს და ხედავს, რომ მთელი რიგი მაღალი რანგის უცხოელი პოლიტიკოსები არ ერიდებიან ღია შანტაჟსაც კი ქართველი ხალხის და მის მიერ არჩეული ხელისუფლების წინააღმდეგ. ამგვარ შეურაცხმყოფელ შანტაჟს დიდი ხანია მიჩვეული ვართ და მან საზოგადოებისთვისაც და ხელისუფლებისთვისაც არსებითად უკვე დაკარგა აქტუალობა. თუმცა ხანგრძლივი შანტაჟის ფონზეც კი გამაოგნებელი იყო მუქარა, რომელიც ერთ-ერთ ევროკომისართან სატელეფონო საუბრისას გაჟღერდა. Კერძოდ, ჩვენთან საუბარში ევროკომისარმა ჩამოთვალა მთელი რიგი ზომები, რომლებიც დასავლელმა პოლიტიკოსებმა გამჭვირვალობის კანონზე ვეტოს დაძლების შემდეგ შეიძლება მიიღონ და ამ ზომების ჩამოთვლისას ახსენა. Ხომ ნახეთ ფიცოს რა დაემართა და ძალიან ფრთხილად უნდა იყოთო. Როდესაც გამჭვირვალობის შესახებ კანონთან დაკავშირებული შანტაჟის კონტექსტში ახსენებენ სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრს, რომელზეც რამდენიმე დღის წინ ტერორისტული თავდასხმა განხორციელდა და რომელიც ამჟამადაც მკურნალობას გადის, ეს ჩვენთვის უკიდურესად შემაშფოთებელია. Ხაზს გავუსვამ იმასაც, რომ წინასწარი ინფორმაციით პრემიერ-მინისტრზე თავდასხმის უკან იკვეთება ერთ-ერთი ქვეყნის სპეცსამსახურის კვალი, რომელიც გლობალური ომის პარტიასთან განსაკუთრებით მჭიდროდ არის დაკავშირებული. Პრევენციის მიზნით თავი ვალდებულად მივიჩნიე ამ მუქარის შესახებ ინფორმაცია ქართული საზოგადოებისთვის მიმეწოდებინა. Რობერტ ფიცოს მკვლელობის მცდელობასთან გავლებული პარალელი შეგვახსენებს, რომ გლობალური ომის პარტიის სახით საქმე გვაქვს უაღრესად საშიშ ძალასთან, რომელიც საქართველოში არეულობის შემოსატანად ყველაფერზეა წამსვლელი. დარწმუნებული ვარ, მათ გეგმებს არც ამჯერად უწერია წარმატება და საქართველო აუცილებლად შეინარჩუნებს მშვიდობას და პოლიტიკურ სტაბილურობას, რაც ქვეყნის განვითარების აუცილებელი პირობაა. Irakli Kobachidzes განცხადების არჯერად ოპოზიციურ პარტიებში, სადაც შეხვედრების გადაფარვის მცდელობაზე საუბრობენ, მართველი გუნდი კი ერთ-ერთი ევროკომისრის ზარს პრემიერ-მინისტრის დაშინების მცდელობას უწოდებს. Მირიან გორგოძე გაგვეცნობს ამ თემაზე გაკეთებულ პოლიტიკურ შეფასებებს. Ახლა პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე, როგორც უკვე ჩვენმა ტელემაყურებელმა მოისმინა, საუბრობს მაღალი უცხოელი პოლიტიკ მაღალი რანგის უცხოელი პოლიტიკოსების მხრიდან განხორციელებულ შანტაჟზე და ამის მაგალითად ირაკლი კობახიძეს მოჰყავს ერთ-ერთ ევროკომისართან სატელეფონო საუბარი. ხომ ნახეთ ფიცოს, ანუ სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრს, რა დაემართა და ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ. ეს არის სწორედ ირაკლი კობახიძე, როგორც საკუთარ განცხადებაში წერს, ის სიტყვები, რომელიც მოისმინა ევროკომისრის მხრიდან სატელეფონო საუბრისას, მაშინ როდესაც საუბარი შეეხებოდა იმ რიგ ზომებს, რომლებსაც დასავლელმა პოლიტიკოსებმა გამჭვირვალობის კანონზე ვეტოს დაძლების შემდეგ შეიძლება მიმართონ. ეს მუქარა, რომელიც მოისმინა, არის გამაოგნებელი და შემაშფოთებელი, როგორც საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელი აცხადებს და კიდევ ერთხელ ირაკლი კობახიძის განმარტებით აჩვენებს, რამდენად საფრთხისმცველი არის გლობალური ომის პარტია. პრემიერ-მინისტრის განცხადების გულწრფელობა შეიძლება ითქვას, რომ ნაკლებად ჯერაც საპარლამენტო ოპოზიციაში, რადგან ოპოზიციონერი პოლიტიკოსები აცხადებენ, რომ ირაკლი კობახიძე ცდილობს დეზინფორმაციული გზით ქვეყნის შექმნილი ვითარებიდან საზოგადოების ყურადღება სხვა თემაზე გადაიტანოს. იცოდეთ, ეს არის ის მეთოდოლოგია, რომელსაც კობახიძე მუდმივად იყენებს იმისთვის, რომ მათთვის დამანგრეველი გზავნილი, რომ მათ მიერ მხარდაჭერილი გენერალური პროკურორი ვეტოს გადაძლევამდე რამდენიმე დღით ადრე გადადგა, ეს თემა უნდათ რომ გადაფარონ. დანარჩენი მთელი შინაარსი იქნება სისულელე. თუ ეს არ გაჭრის, კიდე სხვას მოიგონებენ და მოიფიქრებენ. ის, რასაც აკეთებს კობახიძე, არის ძალიან სტრუქტურირებული, გამიზნული, კარგად მოფიქრებული, კრემლში დაწერილი დეზინფორმაცია, რომელიც იმდენად აბსურდულია, რომ შესაძლებელია ადამიანებს სიცილის ან სამედიცინო ჟანრისკენ უბიძგოს, თუმცა მინდა გაგაფრთხილოთ, რომ სწორედ ეს არის რუსული დეზინფორმაცია. მას აქვს ძალიან შორსმიმავალი, ძალიან მავნებლური
მიზნები ქართულ სახელმწიფოსთან იმართებაში. ამგვარი ბრალდება ირაკლი კობახიძის მხრიდან ერთ-ერთი ევროკომისრის წინააღმდეგ, რომლის სახელ და გვარს როგორც ჩანს არ ახმოვანებს, არის სრული აბსურდი. ძალიან ეშინიათ მოახლოებული სანქციების, რომელიც გარდაუვალია მას შემდეგ, რაც ისინი დაძლევენ ვეტოს, რომელიც მათი განცხადებებით იქნება მომავალ სასესიო კვირას. Так таматები დეტალებზე ამ დრომდე არ საუბრობენ მართალ გუნჩი, თუმცა ქართული ოცნების ლიდერები ხაზგასმით აღნიშნავენ, რომ ის ინფორმაცია, რომელიც პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძე გააავრცელა, კიდევ ერთხელ მიუთითებს, თუ რამდენად დრამატული ფონი არის შექმნილი ქვეყანაში და რამდენად დიდი არის ის საფრთხე, რომელიც შეიძლება კონკრეტული ძალების მხრიდან მომდინარეობდეს. ამიტომ მართალ გუნჩი ამბობენ, რომ ახლა ურმაგად მნიშვნელოვანია ხელისუფლების მხრიდან კოორდინირებული მუშაობა, რომ დაცული იყოს ანაში უსაფრთხოება და ასევე დაცული იყოს კონკრეტული მაღალი რანგის თანამდებობის პირების უსაფრთხოებიც. პრემიერ-მინისტრმა მასობა ამის შესახებ და მართლაც გამაოგნებელი არის ამ კონტექსტში ყოლობის მცდელობის ასე ვთქვათ მოყანა ნებისმიერ შემთხვევაში რაიმე კონტექსტში ხსენება ამ ფაქტის და გამაოგნებელია რა თქმა უნდა. დამატებით კომენტარებს ამ საკითხთან დაკავშირებით. ფიქრობ, ეს არის დრამატული ვითარებით პრემიერის დაშინების მცდელობა, რა საკურველეს პირადი ურთიერთობიდან გამომდინარე არ შეიძლება ეს განვიხილოთ, როგორც მეგობრული რჩევა ან რამე. ეს არის საკმაოდ ისეთ სერიოზული მუქარის შემცველი განცხადება, საკმაოდ არაკორექტული, მაგრამ ფაქტიურად ასახავს იმ ვითარებას, რომელიც დღეს არის შექმნილი აი ამ კანონის გამო და თითქოს და ეს კანონი რაიმეს არაევროპულს ან რაიმე არადასავლურს შეიცავდეს. მიუხედავად შანტაჟის და დაშინების მცდელობისა, როგორც საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელი საკუთარ განცხადებაში აღნიშნავს, ეს გეგმები არ განხორციელდება და ამ გეგმების განხორციელებას არ უწევია წარმატება და საქართველო ირაკლი კობახიძის სიტყვებით აუცილებლად შეინარჩუნებს მშვიდობას და პოლიტიკურ სტაბილურობას. მადლობა მირიან გორგოძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საპასუხოდ ვიმოქმედებთ. ამ სიტყვებით უპასუხა შტატების სახელმწიფო მდივანმა საქართველოში ინიცირებული კანონის შესახებ დასმულ კითხვას. წარმომადგენელთა პალატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში სიტყვით გამოსვლის დროს ენტონი ბლინკენისგან დაინტერესდნენ, რა ძალისხმევას გასწევს შტატები საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. სახელმწიფო მდივანს მიაჩნია, რომ კანონი პირდაპირ მოსკოვის სახელმძღვანელოდან არის გადმოცარილი. შეშფოთებულები ვართ უცხოეთის აგენტების კანონის შესახებ, რომელიც მიიღეს. ვფიქრობ, რომ სამწუხაროდ ეს პირდაპირ მოსკოვის სახელმძღვანელოდან არის გადმოწერილი და ეს აშკარად ეწინააღმდეგება ქართველთა სრული უმრავლესობის სწრაფვას ევროკავშირსა და ევროინტეგრაციისკენ. ასე რომ ჩვენ სერიოზულად ვაკვირდებით იმას, თუ რისი გაკეთება შეგვიძლია ამის საპასუხოდ და მოსალოდნელია, რომ ვიმოქმედებთ. ევროკავშირი ასევე თვალსადევნებს საქართველოს გაწევრიანების პროცესს და განიხილავს, თუ რა გავლენა იქნება ამას გაწევრიანების პროცესზე. ნებისმიერი კრიტიკა არის სამწუხარო. ქართულ ოცნებაში ენტონი ბლინკენის განცხადების შეფასებისას დღეს ითქვა, რომ შინაარსობრივი განხილვების გარეშე სანქციებზე საუბარი მიუღებელია და მათ არავისთან არ აქვთ თავის სამართლებელი. მთავარი მეგობრის რჩევის გათვალისწინებისკენ მოუწოდებს ხელისუფლებას ოპოზიცია. ეს მოწოდებაც არის ბოლო წითელი ბარათი მათთვის და არსენალში აქვს როგორც შეერთებულ შტატებში, როგორც საკანონმდებლო ინიციატივები, იქნება ეს კონგრესსა თუ სენატში, მათ შორის სხვა ტიპის ღონისძიებები, გამომჟღავნება რუსეთის სპეცსამსახურების ინტერესების მატარებელი ქართველი დეპუტატების და არამხოლოდ დეპუტატების, ესეც ითქვა გუშინ, რაც საბოლოო ჯამში საკმაოდ დიდ დაპირისპირებას გამოიწვევს შეერთებულ შტატებთან, რომელიც არის საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიული მთლიანობის მთავარი გარანტი ნაწილობრივ ოკუპირებულ ქვეყანაში. ბლინკერმა კიდევ ერთხელ თქვა, რომ ეს კანონი არ წერია დემოკრატიული სამყაროს სივრცეში, ეს კანონი არ წერია იმ ურთიერთგაგების სივრცეში, ამერიკას და საერთაშორისო თანამეგობრობას გააჩნია საქართველოსთან და შესაბამისად ამერიკის შეერთებული შტატები იმოქმედებს ძალიან კაფიოდ, სანქციები მოდის, იქნება რეალური. ნებისმიერი კრიტიკა არის სამწუხარო.
და არაფერში არ ჯდება არც მეგობრულ და არც პარტნიორულ ურთიერთობებში. ეს რა თქმა უნდა კრიტიკაზე მეტია და ჩვენ არავისთან თავის სამართლებელი არ გვაქვს. ჩვენ მზად ვიყავით კომუნიკაციისთვის, მზად ვიყავით შინაარსობრივ საკითხებში განსახილველად, თუმცა ამაზე პასუხია უარი, შინაარსშიც არ უნდა მოხდეს შესვლა კანონპროექტის და ამის შემდგომ არის სანქციებზე საუბარი. ეს რა თქმა უნდა შეიცავს მუქარის შანტაჟის ელემენტებს. რისთვის? იმისთვის, რომ ქვეყანაში ჩვენი საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობას მიაჩნია, რომ გამჭვირვალედ მუშაობა არის მნიშვნელოვანი. ამისთვის შეიძლება მეგობარ და პარტნიორ სახელმწიფოს ესაუბრო ამ ტონით და ამ ტერმინოლოგიით. რა თქმა უნდა, ეს არის სამწუხარო. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს ღია წერილით მიმართავს ხალხის ძალის თავმჯდომარე სოზარ სუბარი. გამჭვირვალობის კანონის სხვა არაფერია თუ არა საქართველოს ხელისუფლების თავდაცვა თქვენი ადმინისტრაციის გავაზრებელი თავდასხმებისგან, ამბობს დეპუტატის სოზარ სუბარი. წერს იმასაც, რომ შტატების მოქმედმა ადმინისტრაციამ ქართველი ხალხის ნების საწინააღმდეგოდ მოქმედება გადაწყვეტა. ვიხოთ ჰარიმანს და კუზის სიტყვებისას, რომელიც ერთხელ მან მიმართა ბატონ ბლინკენს. თქვენი საგარეო პოლიტიკა ეწინააღმდეგება იმას, რაც რაციონალური ამერიკული საგარეო პოლიტიკა უნდა იყოს ჩვენი მეგობრებისა და მოკავშირეებისთვის. ეს ადმინისტრაცია მუდმივად ძილს უთხრის მათ, ასუსტებს და თავს ესხმის. ეს რომ საქართველოს რომელიმე ქართველ პოლიტიკოსს ეთქვა, წარმოგიდგენიათ რა მოხდებოდა ჯვარს გასვლამდე, ეთქოდა რომ ჩვენ ვართ ანტიდასავლელები, ჩვენ ვართ ამერიკის წრები, დასავლეთის წრები, დემოკრატიის წრები და ასე შემდეგ. ლინკენის განცხადებები საქართველოს მიმართ შეურაცხყოფელიც არის და აბსოლუტურად შეუსაბამოა იმ სტრატეგიული მეგობრობისადმი, რომელსაც საქართველო იჩენს თავისი დიდი მოკავშირის მიმართ და რომლის იმედიც გვაქვს ჩვენ. ვერანაირი მუქარა ვერ გადაგვახვევინებს ჩვენი მიზიდან, რასაც ქვია საქართველოს სუვერენიტეტი და ამ სუვერენიტეტის დაცვა. და ჩვენ უბრალოდ მეგობრებისგან ველოდებით მხარდაჭერას, განსაკუთრებით ისეთ რთულ რეგიონში, როგორშიც ჩვენ გვიწევს ყოფნა. და ნამდვილად ვერ გავიმეტებ ჩვენ ქვეყანას იმისთვის, რომ ჩვენ გავხდეთ იარაღი დიდ საჭადრაკო თამაშში რუსეთის წინააღმდეგ და მსოფლიოს ხელახალი გადანაწილების პროცესში, რომ ვიყოთ ის პაიკი, რომელიც შეიძლება ვიღაცამ შესწიროს ამ დიდ საჭადრაკო თამაშში თავისი პოზიციების გაუმჯობესებისთვის. არად ამის მცდელობებს ჩვენ ვხედავთ და სხვათა შორის ენტონი ბლინკენმა ეს კაფიოდ თქვა უკრაინასთან დაკავშირებით. ბლინკენის პასუხი სიტყვასიტყვით იყო შემდეგი, რომ თქვენ რატომ დარდობთ ამ დახმარებაზე, როდესაც ამ დახმარების 90% რჩება იმაში ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამერიკის შეერთებულ შტატებში იქნება მაღალკვალიფიციური სამუშაო ადგილები, ამერიკის ეკონომიკა ვითარდება, სამხედრო სამრეწველო კომპლექსი ვითარდება, რუსეთი სუსტდება. ეხა უკრაინაში თუ მსხვერპლია და უკრაინა თუ ინგრევა, თქვათ ეს რატო უნდა გაწუხებდეთ თქვენ? ნუ შინაარსი ეს იყოს, ცხადი არა ამ სიტყვაში. ჩვენ არ გვინდა ნამდვილად, რომ იგივე როლში აღმოჩნდეს დღეს საქართველო და თქვათ რამდენიმე კვირის, რამდენიმე თვის შემდეგ იგივე სიტყვები ისმოდეს საქართველოს შესახებაც. ევროსასამართლო მიხალ სააკაშვილის საქმეებზე არც ერთი მუხლის დარღვევა არ დაადგინა. ექსპრეზიდენტის ადვოკატები ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებას გაასაჩურებენ. ისინი სამთვეში მიმართავენ დიდ პალატას, რომელიც საბოლოო ინსტანცია. რაც ეხება მეორე მხარეს, იუსტიციის სამინისტრო კიდევ ერთხელ ამბობს, რომ მიხალ სააკაშვილის საქმეზე სასამართლო პროცედურები წარიმართა სამართლიანად და მსჯავრდება კარგად იყო დასაბუთებული. საუბარია ვალერი გელაშვილზე თავდასხმის და სანდრო გირგულიანის მკვლელობაში მსჯავრდებულთა შეწყალების საქმეებზე. რა განცხადებებს აკეთებენ მხარეების სტრასბურგის გადაწყვეტილების შემდეგ? სალომე უერთაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს. სტრასბურგის გადაწყვეტილების შემდეგ ბრიფინგი ჰქონდათ მიხელ სააკაშვილის ადვოკატებს, რომლებმაც თქვეს, რომ მათი სარჩელი იყო სამართლებრივად არგუმენტირებულად მომზადებული, თუმცა აქვე იმასაც განმარტავენ, რომ გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული სტრასბურგის მხრიდან, აუცილებლად გასაჩივრდება, რადგან როგორც ისინი ამბობენ, სტრასბურგის სასამართლომ დეტალურად არ განიხილა აღნიშნული საქმე. გარდა ამისა, დღეს საკითხი შეაფასა გიულია ალასანიამაც, რომელმაც ზოგადად თქვა, რომ სტრასბურგის გადაწყვეტილებას ჯერ არ გაცნობილა. არ წამიკითხავს, არ ვიცი. ჩემი პოზიცია არის ის, რომ ჩემი შვილი დაპატიმრებულია, იმიტომ რომ არ ჩააბარა თავის ქვეყანა რუსეთს. სტრასბურგზე არ ვლაპარაკო. მიგვაჩნია, რომ ცდარად იმსჯელეს შეწყალების ნაწილში. საერთოდ შავით თეთრზე უნდა ყოფილიყო ჩვენი მოთხოვნა დაკმაყოფილებული. გელაშვილის ნაწილში ფიქრობ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის აბსოლუტურად უდანაშაულო, თუმცა იმ ვითარებაში, როდესაც არსებობს
პოლიტიკურად დაინტერესებულ პირთა ჩვენებები ამ ვითარებაში სასამართლოს, ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს მიმაჩნია, რომ უფრო მაღალი სტანდარტით უნდა იმსჯელა ჩვენ ევროკონვენციით დადგენილ ვადაში, ეს არის სამთვიანი ვადა, მივმართავთ ევროსასამართლოს დიდ პალატას საჩივრით. რა შეეხება იუსტიციის სამინისტროს, იუსტიციის სამინისტროში ამბობენ, რომ მიუხედავად იმისა, გაასაჩურებენ თუ არა მიხელ სააკაშვილის ადვოკატები სტრასბურგის სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას, ეს არაფერს შეცვლის მათი განმარტებით ერთადერთი მიზანი, რის გამოც ახლა ისინი გასაჩურებას გეგმავენ, არის ის, რომ ის უხერხულობა, რომელიც აღნიშნული საკითხის გამო შეიქმნა, გაქარწყლდეს. დღეს იუსტიციის სამინისტროში კიდევ ერთხელ თქვეს, რომ სტრასბურგის სასამართლო მორიგი დასტურია იმისა, რომ საქართველოში სასამართლო მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებით სამართლიანი გადაწყვეტილებები მიიღო. ეს რა თქმა უნდა არის მათი იურიდიული შესაძლებლობა, თუმცა აშკარა არის ამ დღევანდელი გადაწყვეტილებიდან, რომ ამას არანაირი პერსპექტივა არ ექნება. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ პოლიტიკურ ნაწილზე, თითქოს და პოლიტიკური დევნის ნაწილზე, იმდენად დაუსაბუთებელი იყო მათ მიერ წარდგენილი საჩივარი ევროპულ სასამართლოში, რომ ევროპულმა სასამართლომ საერთოდ დასაშვებათაც არ მიიჩნია, რომ არსებითად ემსჯელა. შესაბამისად, პროცედურულად შეუძლებელია პოლიტიკური დევნის ნაწილში საქმე დიდ პალატაში წაიღონ. რაც შეეხება სხვა მუხთან მიმართებით, თუ მათ ამის სურვილი ექნება, შეუძლიათ ეს გააკეთონ, მაგრამ გონია ჩვენ, რომ ეს არის უბრალოდ დღეს ან მომჩივნის მიმართ რაიმენაირად თავის მართლების შესაძლებლობა მათი მხრიდან, ან ზოგადად ცდილობენ, რომ დღეს როგორღაც თავი აარიდონ ამ უხერხულობას, რაც შეიქმნა ამ გადაწყვეტილებით, და ცდილობენ, რომ საკითხი გადაავადონ. თუმცა დარწმუნებულები ვართ, რომ დიდი პალატა ამ საკითხს დიდი ალბათობით არ მიიღებს წარმოებაში. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება ცნობილი დღეს გახდა. მადლობა, ეს სალომე უერთაშვილი იყო. არ არსებობს საფუძველი, რათა ეჭვი შევიტანოთ მიხელ სააკაშვილის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი პროცესის სამართლიანობაში, წერია სტრასბურგის გადაწყვეტილებაში. ექსპრეზიდენტს ორი გარაჩენის შესახებ ჰქონდა შეტანილი განაცხადი, საუბარია დეპუტატ ვალერი გელაშვილზე თავდასხმის და სანდრო გირგულიანის მკვლელობაში მსჯავრდებულთა შეწყალების საქმეებზე. საჩივარში სააკაშვილი მიუთითებდა, რომ 2018 წელს მიჯდილი 6-წლიანი პატიმრობა დეპუტატ გელაშვილის თავდასხმის საქმეზე გადაუმოწმებელ მტკიცებულებას ეფუძნებოდა. რაც შეეხება სანდრო გირგულიანის მკვლელობის საქმეზე მსჯავრდებულთა შეწყალების გამო გამოტანილ განაჩენს, რაზეც 3 წელი აქვს სააკაშვილს მისჯილი. ექსპრეზიდენტი ირწმუნებოდა, რომ განაჩენი ეფუძნებოდა გადაუმოწმებელ მტკიცებულებას, ამას გარდა ისჩიოდა, რომ პოლიტიკური ნიშნით დევნიან. სტრასბურგის სასამართლო მიიჩნია, რომ ექსპრეზიდენტისთვის წარდგენილი ბრალდებები იყო სერიოზული და საფუძვლიანი, ხოლო საქართველოს სასამართლოს განაჩენები იყო სათანადოდ დასაბუთებული. სასამართლომ დაადგინა, რომ გირგვლიანის მკვლელობის საქმეზე მსჯავრდებული ადამიანების შეწყალებისას განცხადებელი მოქმედებდა არაკეთილშობილი ჰუმანიტარული მიზნებიდან გამომდინარე, არამედ მხოლოდ დანაშაულის სხვა მონაწილეთა პასუხისმგებლობის არიდებისთვის. მისი პოლიტიკური მოკავშირეები, იმდროინდელი შინაგან საქმეთა მინისტრი და სამინისტროს სხვა მაღალჩინოსნები, თავის მხრივ ხელს უშლიდნენ ლეგიტიმურ საზოგადოებრივ ინტერესს მკვლელობის საქმის გამოძიების ობიექტურად და მიუკერძოებლად წარმართვაში. სასამართლო საჭიროდ მიიჩნევს განმარტება, რომ ცალსახა მტკიცება, რომ პრეზიდენტის კონსტიტუციური უფლებამოსილება შეუზღუდავია და რომ შეუძლებელია ამ უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება, საშიშია და შეიძლება წამახალისებელი იყოს იმისთვის, რომ სახელმწიფო მაღალჩინოსნები მომავალში ჩაერთონ კორუფციაში ან სხვა უკანონო საქმეებში. ასეთი მტკიცება შლის სახელმწიფო თანამდებობის პირის უფლებამოსილების სამართლებრივ საზღვრებს და ძირს უთხრის კონტროლისა და ბალანსის სისტემას. პრეზიდენტს შეუძლია თავისი უფლებამოსილების განხორციელება მხოლოდ კონსტიტუციური პრინციპების შესაბამისად და არა მათ წინააღმდეგ. სასამართლო ასკვნის, რომ მსჯავრდებულებისთვის თავდაპირველად დაკისრებული სასჯელები ეროვნული სასამართლოების მიერ არ წარმოადგენდა ადეკვატურ სასჯელს ჩადენილი დანაშაულისთვის. საქმის მასალებში არსებული მტკიცებულებები და ჩვენებები ადასტურებს, რომ განცხადებელი შეშფოთებული იყო გირგვლიანის მკვლელობის სისხლის სამართლის გამოძიებით ხელისუფლების საჯარო იმიჯისთვის ზიანის გამო. განცხადებელს შეეძლო მხოლოდ პირადი პოლიტიკური სარგებელი მიეღო. მან პირობა დადო, რომ შეიწყალებდა 4 ოფიცერს ბრალის წარდგენამდე. მან ეს დაპირებები მათი დუმილის სანაცვლოდ გასცა, რამაც ხელი შეუწყო სანდრო გირგვლიანის მკვლელობაში მართმსაჯულების შეფერხებას. სხვა სიტყვებით, რომ ვთქვათ, პრეზიდენტის მიერ 4 მსჯავრდებულის შეწყალება არ წარმოადგენდა პრეზიდენტის შეწყალებას, არამედ წარმოადგენდა განმცხადებლის უკანონო ქმედებას. სტრასბურგის გადაწყვეტილება დასტურია, რომ მიხელ სააკაშვილთან მიმართებით მართლმსაჯულება განხორციელდა ევროპული სტანდარტებით. ამ სიტყვებით შეაფასა ადამიანის ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება საქართველოს იუსტიციის მინისტრმა რატი ბრეგაძის განცხადებით. პროცესი დასრულდა სიმართლის გამარჯვებით.
სასამართლომ სრულად გაიზიარა მთავრობის სამართლებრივი პოზიცია წარდგენილ მტკიცებულებებთან ერთად და დაადგინა, რომ გირგულიანის და გელაშვილის საქმეებზე სააკაშვილის მიმართ წარმოებული გამოძიება, სისხლის სამართლებრივი დევნა და მსჯავრდება სრულ შესაბამისობაშია ევროპული კონვენციის სტანდარტებთან. ეჭქვეშ არდგება მოსამართლის მიუკერძოებლობა, აგრეთვე ორივე საქმის ფარგლებში არსებობდა სარწმუნო, უტყუარი და კარგად დასაბუთებული მტკიცებულებების ერთობლიობა, რომლითაც დასტურდება მის მიერ დანაშაულების ჩადენა. ასევე სასამართლო პროცედურები წარიმართა სამართლიანად და მსჯავრდება არის კარგად დასაბუთებული. ევროპულმა სასამართლომ ასევე გაიზიარა მთავრობის პოზიცია, რომ პრეზიდენტის შეწყალების უფლება არ წარმოადგენს აბსოლუტურ დისკრეციას და მისი ბოროტად გამოყენება შესაძლოა სისხლის სამართლებრივად დასჯადი იყოს. რაც შეეხება სააკაშვილის პრეტენზიებს, თითქოს მის მიმართ პოლიტიკური დევნა განხორციელდა, სტრასბურგის სასამართლომ სრულად გაიზიარა საქართველოს მთავრობის პოზიცია და ეს ბრალდება იმდენად დაუსაბუთებლად ჩათვალა, რომ დაუშვებლად გამოაცხადა და არსებითად განხილვის აუცილებლობაც კი ვერ დაინახა. იუსტიციის მინისტრმა ამავე ბრიფინგზე ისაუბრა მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების კამპანიაზე. რატი ბრეგაძეს განცხადებით, მთელი ამ პროცესის პოლიტიკური ნაწილი იყო ტენდენციური და სიცრუეზე აგებული. ჩვენ არ მოქმედებთ შთაბეჭდილებების და აღქმების საფუძველზე, მოქმედებთ კანონმდებლობის შესაბამისად, განაცხადა იუსტიციის მინისტრმა. თავიდანვე ვამბობდით, რომ ჩვენ არ მოქმედებთ შთაბეჭდილებების და აღქმების საფუძველზე, არამედ მოქმედებთ კაცრად მხოლოდ ქართული კანონმდებლობის შესაბამისად, რომელიც აკმაყოფილებს საკმაოდ მაღალ ევროპულ სტანდარტებს. და მე მგონი ყველა დარწმუნდა, რომ ყველა მოქმედება იყო კორექტული და შესაბამისი მათ შორის უმაღლეს ევროპულ სტანდარტებთან. მინდა ყველას მოუწოდო კიდევ ერთხელ, რომ თავი შეიკავოს პოლიტიკური განცხადებებისგან, რაც შეეხება მართსაჯულებას. ეს უკვე არაერთხელ დადასტურდა, რომ ყველა მოქმედება სააკაშვილის მიმართ სახელმწიფოს მხრიდან იყო კორექტული. ჩვენ ასევე კარგად ვიხილეთ იგივე ფარას წყალობით, რომ კამპანია, რომელიც წარმოებდა პირობითად სააკაშვილის გასათავისუფლებლად, იყო ძალიან დიდი თანხებით დაფინანსებული, ხო და ყველას ახსოვს მაგალითად იგივე ტელევიზიებიც როგორ აშუქებდნენ ამას და გადაცემებიც იწყებოდა ფრიმიშათი და წელდებოდა. მაგრამ როგორც ყველამ დავინახეთ, მთლიანი ეს კამპანია, რომელშიც მათ შორის საკმაოდ აქტიურად იყვნენ ჩართული ქართველი პოლიტიკოსებიც, იყო ტყუილზე დაფუძნებული. ევროსასამართლოს პოზიციის მიუხედავად ნაციონალურ მოძრაობაში მიხეილ სააკაშვილი პოლიტიკურ პატიმრად რჩება, როგორც დღეს ანაწითლიძემ განაცხადა. სამართლებრივი პროცედურების ზედმიწევნით დაცვა ავტორიტარულ რეჟიმებს ახასიათებთ და სწორედ ამიტომ არ დაადგინა სტრასბურგმა არც ერთი მუხლის დარღვევა. ის რომ ყოფილი პრეზიდენტის წინააღმდეგ არსებობს რეალური საქმეები, ახალი არ არის დანარჩენი ოპოზიციისთვის. ლობისტური კამპანიის მარცხზე საუბრობენ ქართულ ცნობაში. რეჟიმებს ძალიან კარგად ახასიათებთ მსგავს შემთხვევაში ყველა პროცედურების ზედმიწევნით დაცვა იმისთვის, რომ კონკრეტული შედეგი მიიღო და თქვენ უნდა გესმოდეთ, რომ დაცვის მხარეს განსაკუთრებით შესაძლებლობა იმისი, რომ რეალური მტკიცებულებები მოეპოვებინა ამ საქმეზე, მაშინ როდესაც მთელი პროკურატურა საჯანსაღლების დაწესებულება და ასე შემდეგ არის ოლიგარქიული სისტემის ხელში, რეალურად არ ქონია. უნდა გესმოდეს, რომ მიხეილ სააკაშვილი ციხეში თავისი თავდადებით ყველას გვანახებს იმას, რომ საქართველოს თავისუფლებისთვის და ევროპული ინტეგრაციისთვის ბრძოლას არ აქვს ალტერნატივა. მე არასოდეს არ მეტყობა, რომ მიხეილ სააკაშვილი პოლიტიკური პატიმარია. მიხეილ სააკაშვილი, რის გამოც არის საპატიმროში, ეს საქმეები არსებობს. ეს იყო მთავარი დაპირება მათ შორის 2012 წელს, მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ მიხეილ სააკაშვილს და რამოდენიმე ჩინოსანს შეეხო და ნაციონალური მოძრაობის უმეტესობა გადმოიბარა ქართულ მოცემამ თავის გუნდში. ევროდეპუტატების არაერთი მიმართვა აღმოჩნდა სიყალბე, სრული სიყალბე და სიცრუე. ეს კიდევ ერთხელ სტრასბურგმა დაამტკიცა, სამართალმა პურიჭამა ამ შემთხვევაში ნამდვილად შემიძლია თქვა და ყველაფერი დადგინდა, რომ არც ერთი გადაცდომა ამ საქმეში საქართველოს ხელისუფლებას არ ჰქონია, რომ იგი სამართლიანად განსაჯეს, რომ იგი სამართლიანად იხდის სასჯელს. ამიტომ წერტილი დაესვა ყველანაირ სპეკულაციას, განსაკუთრებით ამ ევროპარლამენტარების სპეკულაციას,
რომლებიც არ ვიცი შეიძლება კეზერაშვილის შავი სალაროდან სუხეთ დაფინანსებულები თხზავდნენ ხოლმე რაღაც პასკვილებს სააკაშვილის უფლებების დასაცავად, დადიოდნენ მისი სურათებით ბრიუსელში და სტრასბურში და ამითი მისი ხელიდან დაღუპული უამრავი ადამიანის სულსაყენებდნენ შეურაცხყოფას. უნდოდა რომ მანდელა გამხდარიყო, მაგრამ ის ისე არ არის მანდელა, როგორც მე არავარ ხა და ახლობ ჩინეთის იმპერატორი და კრიმინალს დამკვლელების ფარველს პოლიტ პატიმრობასთან საერთოდ არაფერი შეხება არ აქვს. ეს არის აბსოლუტურად გამურიცხული. ამერიდან საუბრები იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ვინმე მიიჩნევდეს ან თუნდაც მიზეს უშვებდეს, რომ სააკაშვილი შეიძლება ჩაითვალოს პოლიტიკურ პატიმრად, ამას უბრალოდ ყოველგვარი იოტისოდენა საფუძველიც კი აღარ დაუტოვა სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ. დისონანსში ექცევა, რა თქმა უნდა, სტრასბურგის სასამართლოს ეს გადაწყვეტილება იმ პოლიტიკურ დოკუმენტებთან, სადაც გამოცხადებულია სააკაშვილი პოლიტიკურ პატიმრად, ვითომ პოლიტიკურ პატიმრად, ფსევდოპოლიტიკურ პატიმრად. მე ვფიქრობ, რომ წერტილი დაესვა ყველა მხრივ და არაფრით არ უნდა შეეცადოს არავინ ახლა, რომ პოლიტიკური დოკუმენტების მეშვეობით დაჩრდილოს და დაჩაგროს, ან უფრო მაღლა დააყენოს რომელიმე პოლიტიკური დოკუმენტი, ვიდრე არის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო მისი გადაწყვეტილება. მათ ვინც თავისუფლება მიშას კამპანია წამოიწყეს, ასევე გამოიგონეს რუსული კანონის კამპანია, წერს სოციალურ ქსელში პარლამენტის თავმჯდომარე. შალო პაპოშვილის განცხადებით, მრავალი წელია ზოგიერთი უცხოელი პარტნიორი და მათი ქართველი მოკავშირე ქართული მართლმსაჯულების სახელის გადახვის კამპანიას აწარმოებს. უკვე მერამდენად ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ ქართული მართლმსაჯულების სასარგებლო გადაწყვეტილება გამოიტანა სამწუხაროა, რომ არასოდეს მოგვისმენია ბოდიშის სიტყვები, წერს სპიკერი. მან მოგვიანებით მედიასთან სატელევიზიო კომენტარიც გააკეთა. ამ გადაწყვეტილებით საბოლოოდ გახდა აშკარა ყველასთვის, რომ ქართული სასამართლოს გადაწყვეტილებები სამართლიანია და არ შეიცავს არანაირი პოლიტიკური მართლმსაჯულების ნიშნებს. 10 წელია მუდმივად გვესმის, რომ სასამართლოში კლანია, რომ სასამართლო მიკერძოებულია და რომ მართლმსაჯულება პოლიტიკურია. ამ წინასწამებას ავრცელებს ჩვენი რადიკალური ოპოზიცია, მათი მოკავშირე არასამთავრობო ორგანიზაციები და მათი ზედამხედველი უცხოური ძალები, რომლებიც რიგ შემთხვევაში ფარულად და უკანონო დაფინანსებენ ამ პარტიებს და არასამთავრობოებს. შეგახსენებთ, ევროპის პარლამენტის რამდენი რეზოლუციაში ითხოვდნენ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას, რამდენი უცხოელი დიპლომატი და უმაღლესი თანამდებობის მქონე პოლიტიკოსი ამაოდ დაშრა იმის მტკიცებით, რომ სააკაშვილის პატიმრობა თურმე უკანონოა. შეგახსენებთ კამპანიას ფრი მიშა, ანუ თავისუფლება მიშას, რომელშიც ჩართული იყვნენ ნაციონალური მოძრაობა და არასამთავრობოები ქვეყნის შიგნით და მათი ლობისტები ქვეყნის გარეთ. ამ წლების განმავლობაში გამუდმებული შეტევა იყო საქართველოს ხელისუფლებაზე, რომელიც გაჯერებული იყო ტყუილებით და ცილისწამებით. სააკაშვილის გათავისუფლების მიზნით გვემუქრებოდნენ სანქციებით და გვირცელებდნენ დეზინფორმაციას. იმავდროულად სააკაშვილს უცხოეთში და მის პარტიას საქართველოში სასათფურე პირობები შეუქმნეს და არც დაფინანსება და მფარველობა მოუკლიათ მათთვის. დღეს იგივე ხალხი, ვინც საზღვარგარეთ ფრი მიშა კამპანიას წამოიწყო, ჩართულია კამპანიაში არა რუსულ კანონს. იგივე ხალხი ისევ გვირცელებს დეზინფორმაციას, იგივე ხალხი ისევ გვემუქრება სანქციებით. რა თქმა უნდა, გავადრო და გაირკვევა, რომ აქაც ტყუილთან და ცილისწამებასთან გვაქვს საქმე. გაირკვევა, რომ არც კანონი იყო რუსული და კამპანიასაც ჩვენი ქვეყნის არაკეთილის მსურველი ძალები აფინანსებდნენ. 10 წლიანი ნარატივი რადიკალური ოპოზიციის, არასამთავრობების და მათი უცხოელი ფარველების ხუხულასავით ჩამოენგრიათ თავზე. თანაც არა ჩვენი, არამედ სტრასბურგის სასამართლოს ხელით. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება კიდევ ერთი რამის გამოა მნიშვნელოვანი. დადასტურდა, რაოდენ საჭიროა და აუცილებელია უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის მიღება, რომ ხალხმა დანამდვილებით იცოდეს, ვინი გონებს და აფინანსებს ამ ცილისწამებულ კამპანიებს, იქნება ის ფრი მიშა, არარუსულ კანონს თუ რომელიმე სხვა. ეს კამპანიები მხოლოდ ერთ მიზანს ისახავს, მიზნად საქართველოში გათიშულობის, მტრობის, დაპირისპირების შემოტანას და საქართველოს დესტაბილიზაციას. დღეს დადგა განაჩენი არა მარტო სააკაშვილზე, არამედ მის რეჟიმზეც და მის მფარველებზეც. დადგა განაჩენი 10 წლიან ცილისწამებულ კამპანიაზე საქართველოს წინააღმდეგ.
საპროკურორო საბჭომ გენერალური პროკურორის კანდიდატები ერთითვის ვადაში უნდა შეარჩიოს. ირაკლის შოთაძემ თანამდებობა დღეს დატოვა, მან მიზეზა ჯანმრთელობის გართულებული მდგომარეობა დაასახელა. ჩემთვის ურთულესი გადაწყვეტილების მიღება ექიმების რეკომენდაციების გათვალისწინებით მიწევს. მკურნალობის პროცესი სავარაუდოდ რამდენიმე თვე გაგრძელდება და უკვე კვირაზე მეტია ამ მიზნით საზღვარგარეთ მიმყოფების შესაბამისად. არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით შეუძლებელია გავაგრძელო გენერალური პროკურორის უფლება მოსილების განხორციელება, ვკითხულობთ ირაკლის შოთაძის წერილში. ოპოზიცია გენერალური პროკურორის გადაწყვეტილებას ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს უკავშირებს. ოპონენტ პარტიებში აქვთ მოლოდინი, რომ ირაკლის შოთაძის შემცვლელს არ აირჩევენ გამჭვირვალედ და კანდიდატურის შერჩევისას ხელისუფლებისთვის თავარი ნდობის ფაქტორი იქნება. ეს შეფასებები უმრავლესობისთვის არის პოლიტიკური სპეკულაცია, რომელიც უწყების ხელმძღვანელის ჯანმრთელობის გაუარესებული მდგომარეობის ფონზე არ არის სწორი. შოთაძეს ესმოდა, რომ ამთავრობის წევრობა უკვე ნიშნავს, ასე ვთქვათ, ღიად რუსული საქმის კეთებას, მიუხედავად იმისა, რომ ფარულად შესაძლოა ეს ამას აკეთებდა, ახლა უკვე ღიად დეკლარირებულად ამის გაკეთებაზე სავარაუდოდ მან თქვა უარი, სწორედ იმ მიზეზით, რომ მან იცის, რომ ის აუცილებლად იქნება სანქცირებული. სახელმწიფო უწყებებს შორის ყველაზე მჭიდრო თანამშრომლობა ჰქონდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ერთი წლის განმავლობაში გავლილი ჰქონდა ტრენინგი კიბერუსაფრთხოების საკითხებთან მიმართებაში, რომელიც დაფინანსებული იყო ამერიკის შეერთებულ შტატების მხრიდან და ზოგადად ფედერალურ ბიუროსთან ძალიან ისეთი აქტიური თანამშრომლობა ჰქონდა. გახდა თუ არა ეს მიზეზი დაუშვათ, რომ რამდენად შეიძლებოდა მისი ნდობა დღეს ქართული ოცნების მხრიდან, ნუ არ ვიცი. საინტერესო ის არის, ვის დანიშნავენ კი არა, ვის გაწირავენ. რა მოტივით წავიდა ბატონი შოთაძე, ჯანმრთელობის თუ რამის სხვა მოტივი იყო, მე ვერ გეტყვით. მე ვიცი, რომ ის რომ ის თანამდებობა ქართულ ოცნებას ეკუთვნის. საპროკურორო საბჭოში მგონი მარტო მე ვარ ოპოზიციონერი. თანარჩენი ყველა დაეთანხმება ქართული ოცნების მიერ წარმოგვიდგენილ კანდიდატურას, ჩემი დაკვირვებით გონია, რომ მარტო მე ვიქნები განსხვავულაზე, მე წინასწარ ვიცი ზოგადად, რომ როგორც არ უნდა მოძებნო კანდიდატება, ძალიან კარგი კანდიდატი იყო, ძალიან კვალიფიციური ადამიანურად, მაგრამ ის ამ პირობებში, რა პირობებში ახლა არის არჩეული, იქნება არჩეული თავარი ნდობის კრიტერიუმით. სტილის ოფიციალურად შემოვიდა ეს წერილობით განცხადება და მომართვა. ამასთან დაკავშირებით მე მინდა უპირველეს ყოვლისა ამას მადლობა გადაუხადო მისი სამსახურისთვის პროკურატურის სისტემაში და გენერალური პროკურორის თანამდებობაზე. მნიშვნელოვანი განვითარება მოხდა პროკურატურისა მისი ხელმძღვანელობის დროს და აქვე აი ამ რეაქციებზე, რომელსაც ხედავთ. აღარ ვიცი ხო, ანუ ამას ხო აღარაფერი, ანუ ისი თქვა მინდა იცით, რომ ანუ ეს ხო რაღაცნაირი გადაგვარების მანიშნებელია ის რეაქციები, რაც ჩვენ ვნახე. ადამიანი ამბობს, ასე ვთქვათ, აქვს ჯანმრთელობა თან იმდენად ისეთი, ასე ვთქვათ, გამოწვევა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, რომ უწევს თანამდებობიდან წასვლა და საღლიცინო დასაგდება და ასე იყენებენ ადამიანებს, რომლებიც პროევროპელები არიან. რო კითხო, როგორ შეიძლება ადამიანმა ასეთი რაღაცა იკადრო, ხო, რაც ჩვენ ვნახეთ დღეს გამოხმაურებებში. რამდენად ამორალური უნდა იყო ადამიანი, როდესაც თავად შოთაძე ამბობს, რომ ჯანმრთელობის პრობლემების გამო, რომელიც ადვილად დადასტურებადია, ისტოვებს თანამდებობას და ამის პარალელურად მანიპულირებდა საზოგადოებაში გაგაქვს სრულიად კონტექსტს აცდენილი ინფორმაცია და როგორც საზოგადოება შეკავს შეცდომაში, ასევე გარკვეულ რაღაც ფსიქოლოგიურ ტერორს უწყობ თავად განცხადებელს, ხო? ანუ ადამიანს თავისი ჯანმრთელობის პრობლემები აქვს და ამის პარალელურად აბრალებ უამრავ რაღაცა სხვა საკითხს. ირაკლის შოთაძის განცხადება რამდენიმე საათის წინ საქართველოს პროკურატურის ვებგვერდზე გამოქვეყნდა, როგორც უკვე აღნიშნეთ, უწყების ხელმძღვანელი თანამდებობიდან გადადგომის ერთადერთ მიზეზა ჯანმრთელობის მდგომარეობას ასახელებს. ის ბოლო 5 წლის განმავლობაში გატარებულ რეფორმებზე საუბრობს და პროკურატურის თანამშრომლებს მადლობას უხდის. მივიღე გადაწყვეტილება გართულებული ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო დავტოვო საქართველოს გენერალური პროკურორის თანამდებობა. ჩემთვის ურთულესი გადაწყვეტილების მიღება ექიმების რეკომენდაციების გათვალისწინებით მიწევს. მკურნალობის პროცესი სავარაუდოდ რამდენიმე თვე გაგრძელდება და უკვე კვირაზე მეტი ამ მიზნით საზღვარგარეთ ვიმყოფები. შესაბამისად, არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით შეუძლებელია გავაგრძელო გენერალური პროკურორის უფლებამოსილების განხორციელება. სწორედ ამიტომ უკვე მიმართეს საქართველოს პარლამენტს თანამდებობიდან გადადგომის განცხადებით. ჩემთვის უდიდესი პატივია ჩემი ქვეყნის
სამსახურში ყოფნა და ვამაყობ იმ წვლილით, რაც ჩემს კოლეგებთან ერთად ამ წლების განმავლობაში შევიტანით პროკურატურის რეფორმირებასა და განვითარებაში, დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლაში და სისხლის სამართლის პოლიტიკის მოდიფიცირებაში. განსაკუთრებით აღსანიშნავია რეფორმების კუთხით პროკურატურის ინსტიტუციონალური დამოუკიდებლობის გაძლიერება. ცალკე აღნიშნვის ღირსია ცალკეული დანაშაულების წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით გატარებული რეფორმები, კონკრეტულად კი პროკურორების და გამომძიებლების სპეციალიზაცია. მნიშვნელოვანია, რომ ტრანსნაციონალური დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლაში გვაქვს ხელშესახები შედეგები, რასაც მოწმობს ევროჯასტის ფარგლებში სხვადასხვა ევროკავშირის ქვეყნებთან ერთად თბილისში ჩატარებული არაერთი წარმატებული ოპერაცია, რაც არაერთხელ გახდა ევროჯასტის მხრიდან განსაკუთრებული აღნიშვნის და შექების საგანი. კურიერი 6-ზე რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. უცხოური ჩარევის შესახებ კანონ პროექტი მიიღო საფრანგეთის სენატმა. ინიციატივის მიზნად სპეციალური რეესტრის შექმნას ახლდება, რომელშიც უცხოური ინტერესების ლობისტები დარეგისტრირდებიან. კახლა დისკუსიის ფონზე მიმდინარეობდა კანონ პროექტის მოხსენებულმა სენატორმა ანიეს კანაიემ სიტყვით გამოსვლის დროს აქცენტი საფრანგეთში უცხოური ჩარევის საფრთხეებზე გააკეთა. Cette proposition de loi opportune permet ეს კანონი აფართოებს სამართლებრივი ინსტრუმენტების სპექტრს, რათა თავიდან ავიცილოთ უცხოური ჩარევა და აღმოფხვრათ ხარვეზები ჩვენს ძალიან ლიბერალურ სამართლებრივ ჩარჩოში. სამწუხაროდ, ეს კანონი ძალიან დაგვიანებულია ევროპის არჩევნებისთვის და პარიზის ოლიმპიურ და პარაოლიმპიურ თამაშების ფონზე არსებობს უცხოური ჩარევის საფრთხე მტრული ქვეყნების მხრიდან, რომლებსაც სურთ ჩვენთან სიტუაციის დესტაბილიზაცია. რის გამოც გთხოვთ მიიღოთ ეს კანონ პროექტი, რომელიც საპარლამენტო სადაზვერვო დელეგაციის მუშაობის შედეგია. თბილისში შეხვედრებს მართავს ეუთო ოდირის დირექტორი ვიზიტის ფარგლებში. პირველი მოლაპარაკება მატეო მეკაჩიმ სალომე ზურაბიშვილთან გამართა. პრეზიდენტის ადმინისტრაციის ინფორმაციით განხილა საქართველოში მიმდინარე მოვლენები, ასევე ის თუ რა შედეგები შესაძლოა ჰქონდეს კანონის მიღება საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესსა და დემოკრატიულ განვითარებაზე. ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების ოფისის დირექტორს, პარლამენტის თავმჯდომარე მას უმასპინძლა ოფიციალურ ინფორმაციით შეხვედრაზე განხილა საქართველოში მიმდინარე მოვლენები. საუბარი ასევე შეხო უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. კანონს ოფიციალური ცნობით შალვა პაპუაშვილმა ეუთო ოდირის დირექტორს კანონის მიზანი და შინაარსი გააცნო. სპიკერის შემდეგ მატეო მეკაჩი ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდა. განხილვის მთავარი თემა იყო რუსული კანონი, მისი მიზანი და არსი. ეს არის კრიტიკული აზრის, კრიტიკული მედიის, არასამთავრობო სექტორის მოქმედების შეზღუდვა, მათი დისკრედიტაცია, დელეგიტიმაცია და სტიგმატიზაცია და ამით კრიტიკული აზრის გაქრობის მცდელობა. საუბრეთ კანონთან დაკავშირებითაც და კიდევ ერთხელ გავაცანი თუ რა იყო პრეისტორია ამ კანონის მიღებისა, რა იყო მიზანი და გამოწვევები, რაზეც სხვა დროსაც საუბრობთ ხოლმე და რა არის მომავალი გეგმა მათ შორის ვეტესთან დაკავშირებით. რაც შეეხება არჩევნებს, თქვენ იცით, რომ ამ დღეებში აქ იმყოფება მისია მათ შორის ოდირის, წინასწარ შეფასებითი მისია, რომელიც სწორედ აორგანიზებს სადამკვირვებლო ამზადებს შემდეგ სადამკვირვებლო მისიას. ჩვენი მთავარი თხოვნა იყო, რომ რაც შეიძლება მეტი დამკვირვებელი ჩამოვიდეს, ვინაიდან ეუთო ოდირი ჩვენთვის არის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტარული სადამკვირვებლო ორგანიზაცია და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ უცხოელი დამკვირვებლები იყვნენ რაც შეიძლება ბევრი ამ არჩევნებზე, იმისთვის რომ არ მიეცეს საშუალება ოპოზიციას და მის მოკავშირე არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ გაიმეორონ ის მანიპულაციები, რასაც ადგილი ჰქონდა ხოლმე წინა არჩევნების დროს. სარწმუნო ოცნება უზრუნველყო ის, რომ ელექტრონული მთვლელების მეშვეობით და რეგისტრატორების მეშვეობით, ელექტრონული ID ბარათების სავალდებულოების შემოღების მეშვეობით ხედავთ, რომ ვერც ოპოზიცია და ვერც მათი მოკავშირე NGO-ები ვეღარაფერს, ვერც ერთ კრიტიკულ სიტყვას ვეღარ ამბობენ არჩევნების დღესთან დაკავშირებით. ბლოგერ უჩაბაშიძის საქმეზე საქალაქო სასამართლოში გიგა მაქარაშვილი გამოკითხეს, როგორც მან პროცედურის დასრულების შემდეგ თქვა, ხელი მოაწერა გაუთქმელობის ვალდებულებას, შესაბამისად ვერ იტყვის რა კავშირი აქვს საქმესთან. მან დაადასტურა მხოლოდ უჩაბაშიძესთან აცნობობა. როგორც ერკვა პროცესს ესწრებოდნენ ბრალდებულები, თავად უჩაბაშიძე და მისი მეუღლე, ისინი ორი კვირის წინ დააკავეს. ბრალოდ ედებათ სხვისი პირადი ცხოვრების საიდუმლოს ხელყოფა. სხვადასხვა სახის საყოფაცხოვრებო ტექნიკასა და ნივთებში. შინაგან საქმეთა ხელი მაქვს მოწერილი, გაუთქმელობაზე დავიკითხე მოწმის სახით, არავითარი დაზარალებული სტატუსი არ მაქვს. სამწუხაროდ მეტის თქმის უფლება არ მაქვს. იკითხავენ, მე მგონი, ყველას, ვისაც იცნობდა უჩა და მარი და ერთ-ერთი მეც მოხდით. სამწუხაროდ ძალიან კაცრი საკვა ქვალდებულება გვაქვს დაკისრებული, არაერთხელ გაგვაფრთხილა როგორც მოსამართლემ
ასევე საქართველოს პროკურატურამ და გამძიებლება, იმასთან დაკავშირებით, რომ საქმის დეტალებზე საუბარი არ შემეცილა. ამ საქმეში მასალების შეარი იდეაში დაზალებული არის თუ არა ვინმე, არა. ბრალდებულები ესწრებოდნენ პროცესს, დიახ. შინაგან საქმეთა სამინისტროს სამაშველო ოპერაციებისთვის განკუთვნილი კიდევ ერთი ვერტფრენი გადმოეცა სასაზღვრო პოლიციისთვის H-145-ის გადაცემის ცერემონია გერმანიაში Airbus ჰელიკოპტერზე საწარმოში გაიმართა. ვერტფრენი გამორჩეულია სიმაღლეზე ოპერირების შესაძლებლობით, ახალი ბორტი დაკომპლექტებულია ხანძართან ბრძოლის და სამთო სამაშველო აღჭურვილობით. მესამე ბორტს ქართულ მხარეს 2024 წლის ივნისამდე გადმოსცემენ. სასაზღვრო პოლიციის ავიაციის დეპარტამენტს შეემატა კიდევ ერთი ახალი H-145 ტიპის შველფრენი, რომლის ოფიციალური გადმოცემა მოხდა გერმანიაში Airbus-ის ქარხანაში. ახალი ტიპის შველფრენი გამოირჩევა მაღალ სიმაღლეზე ოპერირებით და აღჭურვილია სამაშველო საშუალებებით. უახლოვეს მომავალში იგეგმება კიდევ ერთი ახალი H-145 ტიპის შველფრენის ჩამოყვანა. საბრძოლო მოქმედებებს უკრაინაში კიდევ ერთი ქართველი მებრძოლი ემსხვერპლა. ინფორმაცია სერგო გორნაკაშვილის დაღუპვის შესახებ სოციალურ ქსელში მისი თანამებრძოლი აქვეყნებს. ის ხარკოვის მიმართულებით იბრძოდა, უკვე კი ამჟამად უკრაინაში ყველაზე ცხელ წერტილად რჩება. შეტევები აქ საოკუპაციო ძალებმა ბოლო პერიოდში ინტენსიურად განაახლეს. პოლიტიკოს ინფორმაციით, ვოლდიმირ ზელენსკი საფრანგეთში ვიზიტის დროს დააყენებს საკითხს ნატომ რუსული რაკეტები ჩამოაგდოს. უკრაინის პრეზიდენტი ნორმანდიაში მოკავშირეთა ჯარების გადასხმის წლის თავთან დაკავშირებით დაგეგმილ ღონისძიებებს დაესწრება, ჯერ საფრანგეთში ჩავა, შემდეგ კი იტალიაში დიდი შვიდეულის შეხვედრას დაესწრება. ინფორმაციას პოლიტიკო წყაროებზე დაყრდნობით აქვეყნებს. გამოცემის ცნობით, უკრაინის პრეზიდენტის განრიგი ყოველთვის შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ თუ ყველაფერი გეგმის მიხედვით წავა, მოსალოდნელია, რომ ზელენსკი ვიზიტებს გამოიყენებს, რათა ითხოვოს დასავლელი პარტნიორებისგან უკრაინისთვის მეტი სამხედრო მხარდაჭერის აღმოჩენა და ნატოს მიერ რუსული რაკეტების ჩამოგდება, როგორც ეს ამერიკამ და გაერთიანებულმა სამეფომ გააკეთეს, როდესაც ირანი თავს დაესხა ისრაელს. ირანში დაღუპული პრეზიდენტის ხსოვნის ცერემონიები გრძელდება. ამჯერად ცერემონია მიმდინარეობს ქალაქ ბირჯანში, პრეზიდენტს ქალაქ მაშჰადში შიიტური ისლამის ერთ-ერთ წმინდა ადგილას იმამ რეზა სალოცავში დაკრძალავენ. მსვლელობას ათასობით ადამიანი ესწრება ცერემონიას. ირანის სულიერი ლიდერი ხელმძღვანელობს. ვერტფრენი, რომელშიც ირანის პრეზიდენტის საგარეო საქმეთა მინისტრთან და 6 ადამიანთან ერთად იმყოფებოდა, აზერბაიჯანის საზღვართან 19 მაისს ჩამოვარდა. ასეთი იყო კურიერი 6:00-ზე. დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ რუსთავი ორიჯის ზემო ხვალამდე გემშვიდობებით.